I როგორც ანომ დაანონსა, ლიკა ევგენიძეგო ჩვენთან არის მისი რუბრიკით, შუადღე მშვიდობისა, გიორგობას დილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს გიბოცავ და ბულოცავ ჩვენს ტელემაყურებელს, როგორ ხართ? კარგად, თავდაპირველად და ძალიან გვიხარია რომ კიდევ ერთხელ გვაქვს შენი მოსმენი შესაძლებლობა და დაწყებული ვარ ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო თემა, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ესე იგი ფოტო კონკურსი ქონგა თბილისი ფოტო წელს 19-ით გამართა, მაგრამ რა თქმა უნდა გადაინაცვლა ონლაინ, როგორც ჩვენ ყველა გადავინაცვლე სხვა სივრცეში, ასევე მათ, ესე იგი 4 მაისს გამოვლინდნენ გამარჯვებულები სხვადასხვა ნომინაციებში და არის დაგეგმილი ონლაინ გამოფენები, შეგიძლიათ შეგწანდეთ ქოლგა ჯიზე ან მათ Facebook გვერდზე და ნახოთ განრიგი და რა თქმა უნდა, მყავს დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი, ეს არის ფოტოხელოვანი გიორგი შენგელია. Რომელიც არის ერთ-ერთი ნომინაციაში გამარჯვებული, ეს არის ინტელექტუა, უფრო სწორედ კონცეპტუალური ფოტოგრაფია და ძალიან საინტერესო, ხო, ფოტოპროექტი უფრო სწორედ და ძალიან საინტერესო პროექტია, მე ძალიან მომეწონა და მოდი გიორგი მყავს ხაზზე, გავესაუბროთ გიორგი, თვითონ მოგვიყვეს უფრო გაწურელები. ა შემთხვევითი პორტრეტები არის ძალიან საინტერესო პროექტი. ეს არის მისი გიორგის ოჯახის დამწვარი ფოტოარქივის ნოსტალგიით შთაგონებული, ასე ვთქვათ, პროექტი. არის ძალიან საინტერესო, მართლა სხვანაირია რაღაცნაირი და ძალიან მაინტერესებს თვითონ უკვე დეტალურად როგორ მოგვიყვა. მე ვნახე გიორგის სხვათაშორის ვნახე გიორგის რაღაცა ინტერვიუები სხვა პროექტებთან დაკავშირებით. ბევრი სოციალური პროექტი აქვს გადაღებული და ძალიან აი ხო ხედავთ ფოტო პროექტს ეკრანზე. Да, სხვათაშორის გიორგი ძალიან საინტერესოდ საუბრობს ხოლმე თავის პროექტებზე, ამბობს ხოლმე რომ ჩემთვის არ არის მნიშვნელოვანი მხოლოდ კადრი, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ისტორია ამ კადრებს მიღმა და გიორგი ყავს უკვე ხაზზე და შეგვიძლია თავად გავისაუბროთ გიორგის. გიორგი, გამარჯობა. გამარჯობა გიორგი, გიორგობას გილოცავ. გიორგობას გილოცავ და პირველ რიგში რა თქმა უნდა გილოცავ გამარჯობას. და მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში. ძალიან მოგვეწონა, ახლა საშუალება გქონდა გვენახა თქვენი ნამუშევრები და თვითონ ძალიან საინტერესო კონცეფცია არის, ეს არის როგორც წავიკითხე ფოტოარქივი თქვენი ოჯახის, ასე ვთქვათ, დამწვარი ფოტოარქივიდან წამოს, რაც ნოსტალგია, შეგიძლიათ უფრო ისე მოგვიყვეთ დეტალურად ამ პროექტზე. კი, შემიძლია მოყვე ის რომ ეს პროექტი დავიწყე უკვე 6 თვეა, რაც მიმდინარეობს, ამისი ფაზე მუშაობა. ისმის შემიძლია? კი, გვესმის. 6 თვეა, რაც მიმდინარეობს ამაზე მუშაობა. მიდი საინტერესო და რა თავარია, გამოხმაურებაც არის ამავდროულად. შესაბამისი, რაც მოტივირებულს ხდის, რომ გავაგრძელო და ვიმუშაო ამ პროექტზე. უფრო საინტერესო გამოდის. როგორც ჩვენთვის, ასევე მაყურებლისთვის. ნამდვილად ძალიან საინტერესოა. თქვენ რამდენიმე ძალიან საინტერესო პროექტი გაქვთ, უფრო ასე ვთქვათ, სოციალური თემატიკის და მაინტერესებს აი ამ პერიოდში, როდესაც მართლა შეიცვალა ყველაფერი და სხვანაირ გარემოში აღმოჩნდით ყველა, აი თქვენ როგორ გზნობთ თავს და თქვათ რამე ინსპირაცია თუ მოგივიდათ ახალი პროექტისთვის? საინტერესო შეკითხვა. როცა ეს სიტუაცია, ასე ვთქვათ, დადგა, რაც დაუფიქრდი იმაზე თუ რა რისი გაკეთება შეიძლებოდა. თუმცა უბრალოდ დამწუხრებული იყო ჩემი, ვთქვათ, გარეთ გასვლა, ხალხის გარეშე ქუჩების დანახვა, ამ ყველაფერმა ვიღაც თემზე მხოლოდ უარყოფილად მიმოქმედა და ასე ვთქვათ, გადასაღების ინსპირაცია არაფერი ყოფილა. შემდეგ კი მოხდა ისე, რომ ამ ყველაფერმა მომწვანა იქამდე, რომ უფრო ჩაუღმავებოდი იმ კადრებს, იმ ნამუშევრებს, რა თქმა უნდა, საჩი გამოდა არქივს. არქივია. ჩაუღმავებოდი იმ არქივს და იმ არქივიდან მომეძია ნამუშევრები და უფრო დამეგო თუ რაზე მქონდა აქამდე ნამუშევარი. გადახდება ისე, რომ ციფრულ ფოტოგრაფიაში, როგორც ასევე ფირის ფოტოგრაფიაში, იღებ ბევრ კადრს, მაგრამ ზედაპირზე ძალიან ცოტა რამ ჩდება, ძალიან ცოტა რამ. აი ახლა ვხედავთ პარალელურად ფოტოებს ჩვენ ეკრანზე. ფოტოგრაფს და შესაბამისად ამ არქივის, ასე ვთქვათ, კარგად შესწავლაში გამოვიხსნა ეს პერიოდი.
როგორ ისმის? Კარგად გესმის თქვენი და ვხედავთ კიდეც თქვენს ნამუშევრებს ეკრანზე. Მე ძალიან მომწონს თქვენი რამდენიმე ინტერვიუ ნახე, სადაც ამბობდით, რომ თქვენთვის მნიშვნელოვანია კადრს მიღმა ისტორიები, რაც ყოველთვის აისახება ხოლმე ჩემი აზრით თვითონ ნამუშევარზე, როდესაც ასე ვთქვათ, ფოტოგრაფი თვითონ უფრო ღრმად არის ჩახედული იმ ისტორიაში, რასაც იღებს. ესე იგი, მოდი გიხმარე ესეც სიტყვას ბექგრაუნდი, ფოტო კადრის მიღმა რა ისტორიაც ტრიალებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც ფოტოგრაფისთვის, ასევე მაყურებლისთვის, რადგან დღევანდელ თანამედროვე ფოტოგრაფიაში მარტო ლამაზი კადრი თვალისთვის გასაგებია უკვე და აღარც არის სიძნელე, იმიტომ რომ ტექნოლოგიურად ძალიან წინ წავიდა. Фотография. Кесабамисат адамიანი ითხოვს კიდე დაბადებით ინფორმაციას ამ სილამაზის შესახებ. ამ და ამის გამო ვწდილობ ნამუშევრებში იყოს ისეთი საკვანძო ფაქტორები, როგორიც არის პირადი ცხოვრება, პირადი ემოციები და ასევე გარესამყაროს მიმართულებით. ჩვენ საინტერესოა ის და ვწდილობ ასე ნამდვილად ასეა. ჩვენ ამ პერიოდში რაღაც ბევრი დრო გამოგვიჩნდა იმისთვის, რომ რაღაცას უყუროთ, რაღაცა წავიკითხოთ. იქნებ თქვენ რჩევებსაც დიდი სიამოვნებით მივიღებდით, თუ გირჩევთ რამეს, აი რას უყუროთ, რა წავიკითხოთ ამ პერიოდში, რაღაცა ისეთ თუ აღმოაჩინეთ. გადავთვალიეროთ მაგალითად. ამ პერიოდში მეგობარმა მირჩია ძალიან კარგი ფილმი, რომელიც ავიწოდი სამწუხაროდ და საბედნიეროდ უკვე ვიცი. შემიძლია გაგიზიაროთ, თუმცა ეს ფილმი არის დოკუმენტური ფილმი არის, უგვიძლია ასე ვთქვა, დოკუმენტური ისტორიაზე, რეალური ისტორიაზე, ფილმს ქვია ნადირობა მაფიაზე. ძალიან საინტერესო დრამატული ისტორია, ლედიცია ბატალიეს შემოქმედებას გაეცნობა მაყურებელი და ვფიქრობ, რომ ფოტოგრაფიის მოყვარულებს, დოკუმენტური ფოტოგრაფიის მოყვარულებს, იტალიის მოყვარულებსაც უფრო ფანას ჩაანახავს და ანახებს სამხრეთ იტალიის ცხოვრებას. შეიძლება ჩვენც ეს საინტერესო აღმოჩნდა. ასევე შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს, რომელსაც აინტერესებს ფოტოგრაფია, ნახოს ალესანდრა სანგვეტის ნამუშევარი. იულის და ბელინის თავგადასავალი ფატრული ფასადი ძალიან დიდარია. მან ძალიან დიდი ხანი გადაიწია, ძალიან დიდი ხანი იღებდა ამ პროექტს და მისი ხიბლიც სწორედ ამაშია, რომ ადამიანების ისტორიას ყובה არა რაღაც კონკრეტულ მომენტში, არამედ რამოდენიმე წლის განმავლობაში, თითო 10 წელის განმავლობაში იღებდა ეს ადამიანი ამ ორი ადამიანის ცხოვრებას და ეს ძალიან საინტერესო სანახავია, თუნდაც ძალიან საინტერესო ჩანს ნამდვილად. კიდე დავამატებდი იმას, რომ ფოტოგრაფის მოყვარულებს, ან ფოტოგრაფებისთვის სასურველი იქნება თუ დახვდნენ ჩვენი ოთარიო სელიანის ნებისმიერ ფოტოგრაფს, რადგან ფოტოგრაფიული ფასადებით ძალიან საინტერესო კადრები საერთოდ რაც მიეხმარება ნებისმიერ მოყვარულს, აღიქვას ამაზე კადრი, კადრი კადრი, როგორ უნდა გადაიღოს ადამიანს. როცა საუბრობთ ფოტოგრაფიაზე, არ შემიძლია არ გავიხსენო მიქელანჯელო ანტონიონის ბლოუაპიც. დიახ, ასევე ბლოუაპი ძალიან საინტერესო ფილმია. წინა ნახსენები ფილმი ნადირობა მაფიაზე და ეს ბლოუაპიც რაღაცით კვეთავენ ერთმანეთს. ორივეში არის ეს კრიმინალური აღმოჩენა, კრიმინალური ფასადრისით ამ ფილმში. ეს ორი ფილმი ერთმანეთს ძალიან ახლოს დგანან ამ წელს და ფიქრობ რომ ეს ორი ფილმი ერთმანეთის გვერდიგვერდ ძალიან მარტივი საყურებელი და ადვილად ასახმელია. ხედავთ კადრებს. გამოფენაზეც რომ გითხრა, ვიცი რომ ეხლა ონლაინ სივრცეში იქნება დაგეგმილი გამოფენა და როდის შეუძლია დამთვალიერებელს რომ ნახოს? ვისარგებლებ შემთხვევით და თოლგას და მის გუნდს გადაუხდი მადლობას ესეთი
ესეთი ლამაზი, ასე ვთქვათ, კონკურსისთვის იმისთვის, რომ ამას აკეთებენ და უსრულებ წარმატებას. რაც შეეხება გამოფენას, გამოფენა იქნება ვირტუალურ ცირკში, უსაფრთხო გალერიის ფარგლებში. Და მაყურებელს შეეძლება 6 ივნისიდან, 6 ივნისიდან, ასე ვთქვათ, 9 საათიდან ნახოს ფონდას საიტზე ეს გამოფენა. სამომავლო პროექტებზეც რომ გითხრათ, რამე თუ გაქვთ დაგეგმილი? რაც შეეხება სამომავლო პროექტებს, ამ წუთას პირადად ყოველდღიურად ორიენტირებული ვარ შემთხვევით პორტრეტებს, რაზეც ახლა ვმუშაობ. ვფიქრობ, ეს 6 თვე ძალიან მცირე დრო არის, რომ ეს პროექტი შეწყვიტა და სხვა რამეზე დავიწყო ფიქრი. ვფიქრობ, ეს განვავითარო, მივიყვანო იმ კონდიციამდე, როდესაც შევძლებ უკვე თქვა, რომ შეიძლება რაღაცა ახალიც წარმოთება. ვეძებნ ამაზე ვარ ორიენტირებული. მასალა დიდია, იდეების მეორია და სურს, რომ ეს განვახორციელო მინიმუმ 2 წელიწადში. ნამდვილად ძალიან საინტერესო პროექტია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით და აუცილებლად ვეწვევით ონლაინ სივრცეში თქვენს გამოფენას. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს ასევე. კარგად გავთ. მადლობა, გიო. ნიკა, პარასკევამდე უნდა დაგემშვიდებოთ, ხო? ხო. პარასკევს ხო შემოგვერთებით? კი, აბა რა, აუცილებლად. გელოდებით. ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი თქვენთან ერთად. ძალიან საინტერესო იყო, მადლობა.